ინფორმატიული და საინტერესო ღონისძიების ორგანიზებისთვის, იმისთვის, რომ ქართულ ბაზარს აძლევთ საშუალებას გაიზიარონ თქვენი გამოცდილებაც და საერთაშორისო წარმატებებიც, ეს ჩემი აზრით მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ჩემს პრეზენტაციას, ეს იქნება Agile-ის და DevOps-ის კოლაბორაციის შესახებ, იმიტომ რომ Agile-ი როგორც წესი ხშირია, Agile ტრანსფორმაციები ხშირად იწყება ხოლმე IT დეპარტამენტიდან, რომელშიც მას მოყვება როგორც წესი DevOps-ის ოპტიმიზაცია, რაც DevOps მოაქვს. მაგრამ სანამ უშუალოდ DevOps-ი რა არის ამ თემაზე გადავალ, მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ საიდან წამოვიდა ამ ყველაფრის საჭიროება. ის რეალობა, რომელშიც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ, არის განსხვავებული იმისგან, რაც იყო 10 წლის წინ, 20 წლის წინ და მეთუმეტეს გასულ საუკუნეში. რან პრინციპულად შეიცვალა ის, თუ როგორ მოგზაურობთ, როგორ უკვეთავთ საკვებს, როგორ ვიხდით, ვიყენებთ ფინანსურ სერვისებს და ასე შემდეგ. და მაგალითად რამდენიმე წლის წინ ქარიშხალი რომ იყო იგივე ფლორიდაში, Tesla-მ მარტივი software update-ი გამოუშვა, რის შედეგადაც მათ მანქანებს 50 მილით უფრო მეტის გავლა შეეძლოთ, ვიდრე ამ update-ის გამოშვებამდე, რამაც რამდენიმე ათეული ადამიანის სიცოცხლეც კი გადაარჩინა. შესაბამისად, დღევანდელი რეალობა, რომელშიც ვცხოვრობთ, არის მე ვიტყოდი რომ software defined და არა მარტო რეალობა და ესე ვთქვათ ფიზიკური ყოფადობა, არამედ აზროვნების სტილიც. და სხვათა შორის ესეთი ტერმინი შემოვიდა Google-ის ეფექტი, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ არის რაიმე ინფორმაცია, რაც ინტერნეტში შეიძლება მარტივად მოვიძიოთ, ჩვენი ტვინი უბრალოდ აღარ იმახსოვრებს ამ ინფორმაციას და Google-ს ანდობს, ესე ვთქვათ, ამ საქმიანობას. შესაბამისად, ყველაფერი, ესე ვთქვათ, რადგან ჩვენი ცხოვრების სტილი ძირეულად შეიცვალა, ამ ტრანსფორმაციას უნდა მიყვნენ ბიზნესებიც, იმიტომ რომ ისინი არიან ჩვენი ყოველდღიურობის მაფორმულირებელი ფაქტორები. ჩვენი აზრით, ანუ ჩვენ ხედავთ ამ ტრენდებს როგორც საერთაშორისო ბაზარზე დიდ გიგანტ კომპანიებში, ასევე ქართულ ორგანიზაციებში, რომლებიც იგივე ჩელენჯებს ხვდებიან ხოლმე და ჭირდებათ იგივენაირი ტრანსფორმაცია. მე როგორც ვუყურებ ამ პროცესს, ეს ტრანსფორმაცია DevOps plus Agile ტრანსფორმაცია შედგება რამდენიმე განზომილებისგან. პირველ რიგში არის დეველოპმენტი IT დეპარტამენტში, რომელიც ხდება Agile-ური და ამაზე უკვე ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ. თუ რამდენიმე ათეული წლის წინ პროგრამული უზრუნველყოფის გაშვება ბაზარზე ხდებოდა 6 თვეში ერთხელ, 9 თვეში ერთხელ, შეიძლება წელიწადში ერთხელაც, დღეისათვის ყოველ კვირაში და ყოველ ორ კვირაში ერთხელ ახალი ფუნქციონალი გამოდის ხოლმე ბაზარზე და მეტიც, Amazon-ი მაგალითად ყოველ 11.6 წამში ერთხელ ახალ ფუნქციონალს და ახალ ვერსიას უშვებს ბაზარზე თავისი პროგრამების. რაც თავისთავად მომხმარებელსაც სხვანაირ სტანდარტებს უქმნის და მომხმარებელი ელოდება, რომ როგორც მუშაობს Amazon-ი, ისე უნდა მუშაობდეს ჩემი სადაზღვაო სისტემის აპლიკაცია, ჩემი ინტერნეტ ბანკი და ასე შემდეგ. შეიცვალა ის, თუ როგორ ვახდენთ ჩვენ აპლიკაციების გაშვებას ბაზარზე, როგორ ვახდენთ მათ მართვას მიკროსერვისების და კონტეინერების მეშვეობით, ვიყენებთ არა ფიზიკურ ინფრასტრუქტურას, არამედ ღრუბლოვან სერვისებს და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა მოვახდინოთ ამ ყველაფრის გაზომვა, ანუ რამდენად წარმატებული ვართ ჩვენ ციფრული პროდუქტების მართვაში და რამდენად მაღალი ხარისხის პროდუქტები გავუშვით ბაზარზე. შესაბამისად, ანუ ჩვენ უნდა გქონდეს იმის შეგრძნება, რამდენად კმაყოფილი არის მომხმარებელი ჩვენს ციფრულ სერვისებთან ინტერაქციით და ესე ვთქვათ, როგორი გამოცდილება აქვს მას ამ ყველაფერთან მიმართებაში. თუმცა სანამ ამ DevOps-ზე გადავალ და როგორ ახერხებს DevOps-ი ამ ყველაფრის ამ პრობლემების ერთიანად აღმოფხვრას, მინდა რომ ისტორიაზე რამდენიმე სიტყვა ვთქვა. ტრანსფორმაცია, რომელზეც ჩვენ დღეს მთელი დღე ვსაუბრობთ, დაიწყო დაახლოებით 80 წლის წინ Toyota საწარმოო სისტემის შექმნით, Toyota Production System-ის შექმნით, რომლის ავტორიც იყო Taichi Ono, და შემდეგ უკვე ეს გადავიდა არა მარტო მანქანათ წარმოებაში, არამედ ბევრი სხვა ფიზიკური პროდუქტის წარმოებაში და თუ გასულ საუკუნეში საშუალოდ lead time-ი ან დამუშავების დრო იყო 6 კვირა, აი ამ ლინტრა ტრანსფორმაციის შემდეგ უკვე 2005 წლისთვის საშუალოდ შეკვეთის დამუშავების დრო განახევრდა და წარმოადგენს 3 კვირას. ხოლო თუ მანამდე შეკვეთების მესამედი დაგვიანებით მიდიოდა მომხმარებელთან, 2005 წლისთვის ამ ტრანსფორმაციის შედეგად შეკვეთების 95% მიდის დროულად. უფრო მოგვიანებით, ამ lean და TPS მეთოდოლოგიებიდან
წამოვიდა Agile, Agile Manifesto, რაზეც წინა პრეზენტაციაში გიორგი მოკვე ისაუბრა და ამ Agile-ის შემდეგ, ასე ვთქვათ, მისი შვილობილი არის ეს DevOps მიდგომა, მეთოდოლოგია, რომელზეც ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრებ დეტალურად. აქ ამ სლაიდით იმის თქმა მინდა, რომ პრინციპები და მეთოდები, რომელიც გამოიყენება მანქანების თუ სხვა ფიზიკური ნივთების წარმოების პროცესში, იგივე კონვეიერზე მათი გადატანა, სტანდარტიზაცია, მუდმივი ავტომატიზაცია, იგივე პრინციპები ასევე თანაბარი წარმატებით მუშაობს ციფრული პროდუქტების წარმოების ბაზარზეც, ციფრული პროდუქტების წარმოების შემთხვევაშიც და ახაც ასანალოგიურად შეგვიძლია მათი გამოყენება, რასაც DevOps-ი ახორციელებს. Უფრო კარგად რო განმარტოთ, ანუ რა კავშირი არის Agile-სა და DevOps შორის. თუ საუბრობთ ციფრულ პროდუქტებზე, Agile-ი აკროპს, ესე ვთქვათ, კედელს ბიზნეს და development-ს შორის და მაქსიმალურად ახლოვებს მათ. ან developers უფრო კარგად ესმის რა პროდუქტი უნდა შექმნას და რა თქმის ის ამ პროდუქტს და უფრო ახლოს არის როგორც თანკვეთთან, ბიზნესთან, ასევე მის მომხმარებელთან. DevOps-ი ცოტა უფრო შორს მიდის და developers ეუბნება, ესე ვთქვათ, ორგანიზაციას ეუბნება, რომ ციკლი, რომლის ოპტიმიზაცია საჭიროა, არ სრულდება development-ით, არ სრულდება მაშინ, როდესაც კოდი გამზადდა და მნიშვნელოვანია, რომ ოპტიმიზაცია გავაკეთოთ იქ, სადაც კოდი მიდის მომხმარებელთან, ანუ მისი გატესტვის დროს, მისი deployment-ის დროს, ერთი განამდან მეორეში გადატანის დროს და ასე შემდეგ. ანუ developer-ი მის მიერ შექმნილ კოდზე უნდა იყოს პასუხისმგებელი მთელი ციკლის განმავლობაში და არა მხოლოდ მანამდე, სანამ მან ეს კოდი დაწერა და, ესე ვთქვათ, მის კოდი გაამზადა. DevOps-ი ძალიან ბევრი განმარტება არსებობს. ამბობენ, რომ DevOps-ი არის უკეთესი კოლაბორაცია development-სა და ოპერაციებს შორის, DevOps-ი არის უფრო მეტი ავტომატიზაცია, არის კანბანი ოპერაციებისთვის და ასე შემდეგ. ყველა ეს განმარტება სწორია, მაგრამ არ არის, ასე ვთქვათ, ამომწურავი იმისთვის, რომ გავიგოთ კარგად რა არის DevOps-ი. რეალურად DevOps-ი არის კულტურა, ფილოსოფია, პრაქტიკები და გადაწყვეტილებების ერთობლიობა, რომელსაც საბოლოო ჯამში მივყავართ იქამდე, რომ კომპანია უშვებს სწრაფად ხარისხიან აპლიკაციებს და ციფრულ პროდუქტებს. უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ გადაწყვეტილებებზე და უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ აი ამ კონვეიერზე, რომელიც აპლიკაციების შექმნის პროცესში შეგვიძლია გამოვიყენოთ. ყველა აპლიკაციის შექმნისას, ანუ კოდის დაწერის შემდეგ გვაქვს ეს ძირითადი ნაბიჯები, ის გავლაც კოდს უწევს იმისთვის, რომ მომხმარებლის ხელამდე მივიდეს. ანუ მისი გადატანა უნდა მოხდეს version controlling server-ზე, შემდეგ უნდა მოხდეს აპლიკაციის აგება, unit test-ების გავლა, თუ ეს ტესტები გაიარა, უნდა გადავიდეს სატესტო გარემოზე, უნდა მოხდეს მისი ფუნქციური და ვიზუალური ვალიდაცია და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გადავიდეს ის მომხმარებელთან. როგორც ხედავთ, ამ პროცესს თავისთავად შესაძლებელია სხვა ნაბიჯები დაემატოს ან ამოაკლდეს, იგივე ხელით ვერიფიკაციები და ასე შემდეგ, თუმცა შესაძლებელია აი ამ ციკლის სრული 100%-ით ავტომატიზაცია. რაც გვაძლევს იმას, რომ თუ მანამდე კოდის შექმნიდან მომხმარებელთან მიტანამდე ამ პროცესს ჭირდებოდა დღეები, თვეები, ან შეიძლება რამდენიმე კვირა, დღეისათვის სრულად ავტომატიზაციის შემთხვევაში ეს მთელი ციკლი შეიძლება რამდენიმე წუთში გავიაროთ. რაც თავისთავად გვაძლევს lead time-ის, ანუ დამუშავების დროის შემცირების ძალიან დიდ შესაძლებლობას და გვაძლევს, ესე ვთქვათ, ექსპერიმენტული კულტურის ადაპტაციის შესაძლებლობას, რაზეც წინა სპიკერმა უკვე ისაუბრა. გვაძლევს საშუალებას იმას, რომ სწრაფად თუ დავუშვათ რაიმე შეცდომას დავუშვებთ, სწრაფად გამოვასწოროთ ეს შეცდომა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია მომხმარებლის მოთხოვნაზე, კმაყოფილებაზე ან უკმაყოფილებაზე წუთებში მოვახდინოთ რეაგირება. და კულტურულ DevOps-ის კულტურულ ნაწილზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, ესე ვთქვათ, სამი პრინციპი არის ძირითადი, რასაც რისი ადაპტაციაც ორგანიზაციებმა უნდა გააკეთონ. პირველი არის სისტემური აზროვნება ან principle of flow, რაც გულისხმობს იმას, რომ როგორც კონვეიერი წარმოების პროცესში მიდის მარცხნიდან მარჯვნივ, ანალოგიურად კოდიც უნდა მიდიოდეს development-ის გარემოდან საწარმოო გარემომდე და არავითარ შემთხვევაში უკან და ინკრემენტები უნდა
უნდა მიდიოდეს მაქსიმალურად სწრაფად. მეორე პუნქტი არის ის, რომ ფიდბექი უკან იქნება ეს ატესტო გარემოდან თუ დეველოპმენტ თუ ესე ვთქვათ რეალური მომხმარებლიდან უნდა მოდიოდეს ასევე სწრაფად და მაღალი ხარისხით, სადაც ესე ვთქვათ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მაღალი ხარისხის მონიტორინგის და ტესტირების გადაწყვეტილებებს. და მესამე არის, რომ კომპანიის ორგანიზაციის შიგნით უნდა იყოს მაქსიმალურად ექსპერიმენტების ჩატარების და სწავლის კულტურა. აქ მახსენდება Netflix-ის მაგალითი, სადაც აქვს ძალიან საინტერესო მიდგომა. Netflix თავისი სერვისები დაჰოსტელი აქვს Amazon-ის ვირტუალურ მანქანებზე და აქვთ ეგეთი სოფტვეარი, რომელსაც ჰქვია Chaos Monkey, რომელიც რენდომად თიშავს Netflix-ის ვირტუალურ მანქანებს. ამით Netflix-ი საკუთარ თავს აჩელენჯებს, რომ რაიმე პრობლემის არსებობის შემთხვევაში ინდონეზე კონდეთ ავტომატიზაცია გაკეთებული, რომ გაითიშოს სერვერები, მაგრამ ამითი მომხმარებელ ხარვეზი არ შეექმნას. და დაუდგათ კიდეც რეალობაში ეგეთი პრობლემა, რამდენი 2015 რამდენიმე წლის წინ Amazon-ისგან მიუვიდათ მეილი, რომ 2700 ვირტუალური მანქანიდან დაახლოებით 10% გაეთიშებოდათ, იმიტომ რომ რაღაც უსაფრთხოების აპდეიტი იყო გასაკეთებელი და მთავარი არქიტექტი ამბობდა, რომ თავიდან ცნება მომიწიაო, თუმცა შემდეგ აი ამ Chaos Monkey-ის მეშვეობით ჩვენ ანალოგიური, ესე ვთქვათ, სცენარები უკვე გავლილი ჰქონდა, რომ რენდომად თიშავდით სხვადასხვა ვირტუალურ მანქანებს და პრაქტიკულად პრობლემას არ წარმოადგენდა ის მომხმარებლებს, რომლებიც Netflix-ის ფილმებს და სერიალებს უყურებდნენ, პრაქტიკულად არც კი უგრძნიათ სერვისების სერვერების 10%-ის გათიშვა და გადატვირთვა. და ну ზოგადად ეს DevOps-ის მიდგომა რას ნიშნავს ორგანიზაციისთვის და ბიზნესისთვის? როგორც Agile-ზე ვისაუბრეთ, ანალოგიურად პოპულარული არის და ძალიან ბევრი ორგანიზაცია ცდილობს, რომ DevOps-ის პრაქტიკები და პრინციპების ადაპტაცია მოახდინოს. თავისთავად არიან ისეთები, ვინც პირველად საწყის ეტაპზე არიან ისეთები, რომლებიც უკვე რამდენიმე წელია და საკმაოდ მაღალი ხარისხით ახდენენ DevOps-ის პრინციპების ადაპტაციას თავიანთ სტრუქტურაში. იგივე Netflix-ი, Amazon-ი, Facebook-ი და ასე შემდეგ. კომპანიები, რომლებსაც მაღალ დონეზე აქვთ ეს გაკეთებული State of DevOps-ის რეპორტის თანახმად 208 ჯერ უფრო ხშირად უშვებენ ახალ ფუნქციონალს ბაზარზე, 106 ჯერ უფრო სწრაფად ახერხებენ ახალი ფუნქციონალის გაშვებას, რა ძალიან საინტერესოა, 2600 ჯერ უფრო სწრაფად ახდენენ პრობლემის არსებობის შემთხვევაში მის მოგვარებას, რაც თავისთავად ბიზნესის რისხვებში ითარგმნება შემდეგ, და 7 ჯერ უფრო დაბალი აქვთ პრობლემის, ასე ვთქვათ, სიხშირე production-ში. აქ ჩემი აზრით ესეთი სამბეჭდავი რიცხვები არის, რაც მოაქვს DevOps-ის ავტომატიზაციას და ოპტიმიზაციას. ახლა ცოტა უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა კავშირში არის Agile-თან DevOps-ი. Agile მეთოდოლოგია, IT დეპარტამენტში Agile, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიის დანერგვის შემთხვევაში, იგივე თუ Scrum-ზე ვისაუბრებთ, გვაქვს backlog-ი, შემდეგ ორკვირიანი sprint-ები და ვიღებთ საბოლოო increments კოდის ვერსიას, რომელიც მზად არის, რომ მისი deployment-ი მოხდეს. ამის შემდეგ უკვე იწყება DevOps-ის ციკლი. მაგრამ სანამ მასე გადავალთ, ანუ Agile-ის შემთხვევაში developer-ის როლი არის მნიშვნელოვნად წამოწეული წინ და მას კარგად აქვს გააზრებული რესურს დამკვეთს და რესურს მომხმარებელს. DevOps-ის შემთხვევაში developer-ის როლი კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, იცვლება და მას DevOps-ის მეთოდოლოგია ეუბნება, რომ you build it, you run it. ანუ კოდი, რომელსაც შენ ქმნი, აუცილებლად შექმნის შემდეგაც უნდა მართოს შენ თვითონ და კოდის ხარისხზე პასუხისმგებელი უნდა იყოს შენ. ანუ კოდის შექმნის შემდეგ developer-მა ის უნდა დაფუშოს, ასე ვთქვათ, ცენტრალურ CI სერვერზე, სადაც მოხდება მისი ვერსიის მინიჭება, unit test-ების გავლა, აშენება აპლიკაციის შექმნა და შემდეგ უკვე იწყება ფუნქციური ტესტინგი, ვიზუალური ვალიდაცია, ფუნქციური ვალიდაცია, ასე შემდეგ და თუ continuous testing-ის ეტაპსაც წარმატებით გაივლის ეს კოდი, შემდეგ უკვე მზად არის იმისთვის, რომ მისი გაშვება და მომხმარებლის ხელამდე მიწოდება იყოს მაქსიმალურად, ეს მოხდეს იმავე წუთში. აქ უკვე შემოდის ავტომატიზაციის გადაწყვეტილებები, როგორიც არის მაგალითად infrastructure as a code, რომელიც ადამიანის ჩართულობის გარეშე აგებს ინფრასტრუქტურას, აინსტალირებს სხვადასხვა აპლიკაციებს, უშვებს ჩვენს ახალ ფუნქციონალს და უკვე მომხმარებელს აქვს ლომა ამ ვერსიაზე.
და ნებისმიერი, ესე ვთქვათ, პრობლემის ან მომხმარებლის ფიდბექის მიღების შემდეგ ეს ციკლი ისე ვიწყება თავიდან, ისევ ამოცანა შედის დეველოპმენტში და უბრუნდებით აი ამ ციკლს. რისი ხაზგასმაც მინდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი მოდმევი ინტეგრაციის ტესტირების და დელივერის ეტაპზე დეველოპერს უნდა კონდეს self service გადაწყვეტილებები, ავტომატიზაციის გადაწყვეტილებები, რომელიც მას საშუალებას მისცემს, რომ მთელი ეს პროცესები მართოს თვითონ და არ თხოვს დახმარება იგივე სისტემის ადმინისტრატორს, ბაზის ადმინისტრატორს, თუ ნებისმიერ სხვა ადამიანს, ან არ თხოვს ეფრუალი ბიზნესის წარმომადგენელს, იმისთვის რომ ეს პროცესი წავიდეს წუთებში, მომხმარებელ დეველოპერს კონდეს სრული ხედვა ამ ყველაფერზე და თუ დაუშვათ ტესტი ჩავარდა იქვე დაინახოს და იქვე გამოასწოროს, ან დავშვათ თუ მომხმარებელთან პრობლემა არის, მაშინვე თვითონ ახოს ეს ყველაფერი და გამოასწოროს ხარვეზი. თავისთავად agile development-ის და agile devops-ის შემთხვევაში იცვლება არა მარტო ის თუ ადამიანები როგორ მუშაობენ, არამედ იცვლება თვითონ აპლიკაციების არქიტექტურაც და იმისთვის, რომ გუნდებმა მაქსიმალურად სწრაფად გაუშვან პროდუქტები ერთმანეთზე, ნაკლებად უნდა იყვნენ დამოკიდებულები შესაბამისად აპლიკაციებიც უფრო დახლეჩილი უნდა იყოს ლოგიკურად და ერთ აპლიკაციის სხვადასხვა კომპონენტი ერთმანეთზე ნაკლებად დამოკიდებული და devops-ში შემოდის ასევე ინკრემენტალური დელივერი, ანუ კოდის მცირე ვერსიების გაშვება მომხმარებელთან მაქსიმალური სიხშირით. Ну, აი ეს საკმაოდ კარგად აქვს ადაპტირებული Facebook-ს მაგალითად და ალბათ ხედავთ, რომ ყოველი ახალი ვერსია, ესე ვთქვათ, არა დავშოთ თვეში ან ორ თვეში ერთხელ, არამედ პრაქტიკულად ყოველ კვირაში ან ყოველ დღიურად მცირედით იცვლება და ევოლუცირდება პროგრამული უზრუნველყოფა, ისე რომ ჩვენ ამასთან პრობლემა არ გვაქვს და მუდმივად ყოველ დღიურად განიცდის პროგრამა გაუმჯობესებას და აპდეიტს. DevOps მეთოდოლოგიას დეველოპმენტში, ესე ვთქვათ, სხვა პრაქტიკებიც შემოაქვს. პრინციპში უკვე ვისაუბრეთ API-ების სტანდარტიზაციაზე, test-driven development-ზე და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მონიტორინგი იმისთვის, რომ ანუ ტელემეტრიის სწორად აწყობა და ხარისხიანი ტელემეტრია იმისთვის, რომ დეველოპერმა სწრაფად მიიღოს მაღალი ხარისხის ინფორმაცია მის მიერ შექმნილ პროგრამულ უზრუნველყოფაზე. ვინ იყენებს ამ მეთოდოლოგიას? ხედავთ აქ ბრენდებს, რომლებსაც ყველა ჩვენგანი კარგად იცნობს, იგივე NASA, Microsoft, Amazon-ი. მე პირადად ძალიან მომწონს Google-ის პრაქტიკა, რომელსაც შექმნეს DevOps-ის ადაპტაციისთვის ახალი როლი, რომელსაც ჰქვია SRE, ანუ Site Reliability Engineer. ეს არის IT ოპერაციების მაგვარი ადამიანი. ოღონდ განსხვავება არის ის, რომ მას კოდი სამართავად გადაეცემა შექმნიდან დაახლოებით 6 თვის შემდეგ. მანამდე დეველოპერი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელია, რომ კოდის შექმნის შემდეგ თვითონ დაავალიდოს, რომ ტესტები სწორად გაიარა, თვითონ გაუშვას მომხმარებელთან და დაახლოებით 6 თვე დააკვირდეს, რომ ახალი ფუნქციონალი, რომელიც მან დაწერა, არის სტაბილური, აკმაყოფილებს ყველანაირ ხარისხს და მუშაობს ყოველგვარი გართულებების გარეშე. მხოლოდ ამის შემდეგ და გარკვეული სტანდარტების დაკმაყოფილების შემდეგ ის გადადის SRE-ის პასუხისმგებლობის ქვეშ. და აქ თავისთავად უკვე დეველოპერსაც აქვს мотиваცია, რომ Site Reliability Engineer-ი ჩართოს თავის საქმიანობაში არქიტექტურის და გადაწყვეტილების შექმნის დროს, რათა მალე გადაიბაროს შემდგომის უკვე SRE და SRE-ს აქვს სურვილი, რომ დეველოპმენტის პროცესშიც იყოს ჩართული იმისთვის, რომ მაღალი ხარისხის და სწორად გააზრებული პროგრამული უზრუნველყოფა გადმოიბაროს, რათა თავისთავად ნაკლები პრობლემები ჰქონდეს შემდეგ. Microsoft-საც ძალიან საინტერესო მიდგომა აქვს, ასე ვთქვათ, DevOps-ის პრაქტიკებთან. ერთ-ერთი მახსენდება, ამბობდნენ, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურას, ჩვენ სერვისებს ადრე უდგებოდით როგორც შინაურცხოველებს, ანუ ვარქმევდით მათ სახელებს და თუ პრობლემა გაუჩნდებოდათ, შემდეგ კურნალობდითო, მაგრამ დღეს უკვე ავტომატიზაციის მეშვეობით მათ უბრალოდ გადავნომრავთ და თუ რაიმე, ანუ როგორც პირუტყვს ისე ვექცევით, გადავნომრავთ და თუ რაიმე პრობლემა შეექნება, კლავთ და ასე ვთქვათ, ვიწყებთ ცხოვრებას თავიდან. აქ ანუ საუბარი აქვს infrastructure as a code მიდგომაზე,
იმაზე, რითაც და რამდენიმე გადაწყვეტილების ტანდემურ მუშაობაზე, რითაც თუ რაიმე პრობლემა შეექმნება სერვის ან ინფრასტრუქტურის კომპონენტს, ხდება მისი განადგურება და შემდეგ უკვე თავიდან ამის აგება ისე, რომ მომხმარებელი პრაქტიკულად ამას ვერ ცდილობს და პროდაქშენის დაუნთაიმი არის ნულამდე დასული. Ну, DevOps იყენებს გარდა, ასე ვთქვათ, ციფრული კომპანიებისა, რომელსაც ხედავთ, ასევე Hertz-ი, რომელსაც 102 წელი შეუსრულდა უკვე, ისინიც კი ცდილობენ ამ ახალი DevOps-ის agile პრაქტიკების დანერგვას თავისთავად იმისთვის, რომ ახალმა სტარტაპებმა და მცირე ზომის მოქნილმა ორგანიზაციებმა ბაზარზე წილის შემცირებაში, ასე ვთქვათ, არაჯობონ და დარჩნენ ბაზარზე ისეთი წარმატებული, როგორიც გასულ ერთი საუკუნის განმავლობაში იყვნენ. Და ბოლოს მინდა გაზიარება ქართული მაგალითის ერთ-ერთი ტრანსფორმაციის. ეს არის სადაზღვაო კომპანია, სადაც რომელსაც ჩვენ დავეხმარეთ IT დეპარტამენტის ტრანსფორმაციაში. საინტერესო кейსი არის გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ დავიწყეთ Agile ტრანსფორმაციით და შემდეგ უკვე გამოჩნდა DevOps ტრანსფორმაციის საჭიროება. ძირითადი ჩელენჯი, რაც ამ ორგანიზაციას ჰქონდა, იყო, რომ IT წარმოადგენდა მათთვის black box, იყო мотиваციის პრობლემა, გაზომადობის პრობლემა, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ top management-ისგან ჩვენ ქონდა სრული მხარდაჭერა იმისთვის, რომ შეგვექმნა ახალი framework-ი, შეგვეცვალა ამ ადამიანებისთვის სამუშაო გარემო და შეგვექმნა სწორი мотиваცია მათთვის. შევცვალეთ ის, რომ გუნდები გადავიყვანეთ, development გუნდები გადავიყვანეთ Scrum მეთოდოლოგიაზე, შევცვალეთ სტრუქტურა და, ესე ვთქვათ, ახალი სისტემების გაშვება ხდება ინკრემენტალურად ყოველ ორ კვირაში ერთხელ, მათ აქვთ კოდის ხელშესახები მუშა ვერსია, რომელიც მიეწოდება მომხმარებელს და გადის ბაზარზე. შედეგები არის ის, რომ გაიზარდა გამჭვირვალობა, გუნდების პროდუქტიულობა და რაზეც ხაზგასმა მინდა, აი ამ ვირუსის განმავლობაში, რადგან მოუწიათ remote, ასე ვთქვათ, სამუშაოზე გადასვლა, ამას პრაქტიკულად შეფერხება არ მქონია მათი მუშაობისთვის, იმიტომ რომ ის, ასე ვთქვათ, ცერემონიები, რაც ჰქონდათ და ის სამუშაო ტემპი და ტონუსი, რაც მათ მანამდე ჰქონდათ აკრებილი, არ დაუკარგავთ და ჩვეულებრივ რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას. ჩელენჯები, რაც ამ ტრანსფორმაციის დროს იყო, თავისთავად გუნდის წევრებს თავიდან ჰქონდათ ბევრი შეკითხვა, ცოტა სკეპტიკურად უყურებდნენ ამ ცვლილებას, თუმცა პირველი რამდენიმე სპრინტის შემდეგ მათ დაინახეს ის წარმადობა, რასაც თვითონ მიაღწიეს, დაინახეს ის გამჭვირვალობა და, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილების უნარიანობა, რაც მათზე დელეგირდა Agile ტრანსფორმაციის შემდეგ, რამაც თავისთავად мотиваციაც გაზარდა. Да, Agile-მა გამოაჩინა იმის საჭიროება, რომ ოპერაციების ნაწილშიც არის გარკვეული ოპტიმიზაციები გასაკეთებელი, ტესტირება გამოჩნდა როგორც bottleneck-ი და გახდა მისი ავტომატიზაცია საჭირო, ასევე გარემოების სტანდარტიზაცია იმისთვის, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს ახალი ვერსიების გატესტვა, სხვადასხვა გარემოში გადატანა და შემდეგ უკვე ავტომატურად მათი delivery, ანუ მიტანა მომხმარებლებამდე. პრინციპში ეს არის რისი გაზიარებაც მინდოდა, ანუ იმ პროექტებში, რომლებსაც ჩვენ ვაკეთებთ, პირველ რიგში რასაც ხედავთ, არის გამჭვირვალობის და გაზომადობის ზრდა გუნდებისთვის. პროდუქტი, რომლებსაც ისინი ქმნიან, არის უფრო მაღალი ხარისხის და არის ხდება ამ პროდუქტის შექმნა უფრო სწრაფად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბიზნესი ხდება გაცილებით უფრო მოქნილი და ჩემი აზრით მოქნილობა და ადაპტაციის უნარი არის ყველაზე მნიშვნელოვანი არამხოლოდ ინდივიდისთვის, არამედ ბიზნესისთვისაც, იმისთვის, რომ დარჩეს ბაზარზე და იყოს წარმატებული გრძელვადიან პერსპექტივაში. დიდი მადლობა.